დაჭრილი გოგონას ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა გუშინ ფონიჭალაში სადგურის ქუჩაზე გარდაცვლილი 21 წლის ზურაბს ხილტლაძე და დაჭრილი 17 წლის თეა ჩიხლაძე იპოვეს. როგორც ახლობლები ამბობენ, ისინი რამდენიმე წლის განმავლობაში შეყვარებულები იყვნენ და დაოჯახებას აპირებდნენ. მკვლელობის ზუსტ მიზეზებზე ახლობლებს საუბარი უჭირთ, თუმცა არსებობს რამდენიმე ვერსია, რომლის მიხედვითაც შესაძლოა საქმეში მესამე პირი ფიგურირებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ზურაბს ხილტლაძეს ტყვია გულთან ახლოს, ხოლო თეა ჩიხლაძეს თავის არეში აქვს მოხვედრილი. ნაპოვნი იარაღი ზურაბს ხილტლაძეზეა რეგისტრირებული. არ მინახია იარაღი. წინა დღეს უყიდია, როგორც მე გამაგებინა პოლიციის თანამშრომელი. ავიც თუ ჩემი შვილი კვლელია და მოკლე ესროლა აგერ კეთებს გუბოში და მერთმა აპატიოს, მაგრამ ვიცი რომ ნამდვილად არ ესროლა და არც იმ გოგომ არ ესროლა. ჯერჯერობით პაციენტის მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე. არის ქალას ტვინის მძიმე დაზიანება, თავის ტვინის მძიმე დაზიანება, სახის ძალიან მძიმე დაზიანება. პაციენტი არის კომაში, არის ხელოვნურ სუნთქვაზე.